დღეს 22 საათზე. სტატუსების გამო ვაჯარიმებთ და ვიჭერთ უკვე ადამიანებს. მერე ვიღაცა გამოვა და იტყვის, რომ კიდე რაღა უნდა გაგვიბედონონ. აგერ ნახეთ, ბიძინას რო ზებრა მოუკვდეს, ამაზე ცხარეცლები თუ არ გატირონ. თან ტირილთან ერთად გასვენებაში ფულსაც დაგადებინებენ. 2 საათი არაფერზე. საუბარი არაფერზე აბსოლუტურად. აი ვერც ვერაფერს გეუბნებიან, ვერც ვერაფერს გიღიმიან ყველაფერი, ბოლოს გადმომხედა 5000 ლარი. ბიძინა გაბრაზებულა, ორი ხარება რატოა? ადამიანი გაუშვა, დღესასწაული დატოვა. მივდივარ გულით ვატარებ საოცარ დარდს. გედედე ხომ უკვე გედედეს აღარ გავს. ბაჩიაშვილი ამბობს, რომ მისი გატაცების დროს ოხანაშვილი იმყოფებოდა თვითმფრინავის ბორტზე. ამით ბიძინას დაუმტკიცა ერთგულება. მაგრამ ერთი რამ ავიწყდება, რომ ბევრი ეგეთი ერთგული დახეტიალობს ადეკვატურად ქუჩებში. აქ არა ხარ თუ მომღერალი რო ხართო. აი ლა სკალაში რო იმღერებთო კოვენ გარდენში, მაგრამ განსხვავება რა არის, იცით, გორში რო ჩამოვედით, ერთ რომ გორელი ვიყურებს აი ესე და კახამ კითხა, იცანიო ვინ არისო და კიო ჩვენი გორელი ბიჭი არის. შენ ვერაფერი გადარდებს, კვლავ გაშლი ხელს. პარასკევს პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია Village 11, ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური, მსუბუქი ფორმულა შენი კანისთვის. Village 11, კორეული ხარისხი PSP-ში. გადაცემის სპონსორია ბაზარი, ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.